ხუთ ადამიანს ვეძებ, რომელთა სახელები მითოლოგიურ პერსონაჟებს უკავშირდება. ასურა. აბა, ასურა. კასტორი. კასტორი. პოლუქსი. ჰელა და ლაზარუსი. და ლაზარუსი. დიახ. რასაც მე ვუპირდები, არც ერთი პერსონაჟი არ ემთხვევა ერთი და იგივე მითოლოგიას. ყველა სხვადასხვა. ნუ თუ არ ჩავთვლით კასტორსა და პოლუქსს. ამ შემთხვევაში ლაზარუსი ცოტა აქეთ უნდა მოვიძიოთ. შუმერულ და ეგვიპტურ წყაროებში მსგავსი სახელები არსად არა. აზიისკენ მით უმეტეს. მაშინ რაღა დარჩა? სამხრეთ ამერიკა. საქართველო. საქართველო. ლაზარე მოდგა კარსა, აბრიალებს თვალსა. მიდგა მოდგა თაროსა და ემსგავსა მთვარესა. იგი დარისა და ავდრის წარმართული ღვთაება იყო ქართულ მითოლოგიაში. ლაზარეს თიხის კერპს კარდაკარ ატარებდნენ, ასველებდნენ და გვალვის დროს წვიმის მოსვლას შესთხოვდნენ.